შნიცელი არსებობს ბევრნაირი. არის საუმ შნიცელი, არსებობს ვინარ შნიცელი, ბევრნაირი მიყვა ხა გერმანული ბიაკაკი და არ ვიცი რომ ყველა შნიცელის სახეობა ჩამოთვალა რაც არსებობს რა. არსებობს ავსტრიული, შვეიცარიული ვარიანტები, მოკლედ ბევრია. ეს ხა მე ის ვაკეთებ, არის ალბათ თბილისური ვარიანტია რაღაც დონეზე, პრო ჩემებური ვარიანტია, მაგრამ არის ნაწარმოები არის ეგერ შნიცელიდან, რომელიც კლასიკური შნიცელია ღორის ხორცით და შოკოს სოუსით რა. ანუ რაღაცაა შეუცვალეთ და ნუ გავს, მაგრამ სხვა არის რა ეს თქვა. მაგრამ კაი შნიცელი ესეთია და მომყევის და რა ვიცი, გონი კაგრამეს გასწავლოთ. იორიში ხორი და ნუ არ გვინდა ძვირფასი ნაჭერი არავითარ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში მე ვიხმარ ბარკალს, რა თქმა უნდა უკეთეს ნაჭერს ხმარებად შეიძლება, მაგრამ რატო? ბლაუენშტაინი არ მოვიტანე შესანიშნავი ბარკალი ღორის, რომელსაც ხა დავჭრი შესაძლებლად თხელ ნაჭერებად და მე კიდე დავაბრწყებ რა. რეალურად, როცა შეცას აკეთებ, ყოველთვის ჯობია რომ იყოს პერპენდიკულარულად ნაჭერი ნაჭერები იყოს დიდი რა. ანუ ჯობია რომ ესე დაჭრათ, რამე რომ იყოს და ძაღვის პერპენდიკულარულად ესე თქვა. მაგრამ ამ შემთხვევაში დიდი ნაჭერები მინდა, ამიტომ რა როგორ ნაჭერიც მაქვს, ისე მიუყვები და უბრალოდ მიუყვები ჰორიზონტალურად. ეს ერთი, ამას დავავტყელებთ. კიდე მეორე. ორიც არის გვაყოფა დღევანდელი ვიდეოსთვის სრულიად. ეს ორი. ოღონდ თავშე ტაფარი მხლადაც აქვს, მაგრამ ხელოვნურად აკეთო. ხა ეს ისე დიდია, შეიძლება პატარა ვარ, ჭირდეს იმიტომ ტაფარი პატარა რა. მაგრამ მე დიდი უკეთეს, ესე ვთქვათ. ვიღებთ პლასტიკს. ნუ აკეთ ტაფას. ავთავსებთ შნიცელის ნაჭერს პლასტიკზე. ან თუ გაქვთ ვაკუუმის პარკი, ხალ უკეთესი გამოვა. ავთავსებთ ეს. იო, ჩაკუჩს და აბტყელებთ. აბტყელების დროს ოდნა გვერდური მოძრავა გააკეთეთ რა. და ამ კუთხოვანი ხარით ხოლმე ერთ ხარეს ქენით, მაგრამ ხარეს ბრტყელი ხარეთ გააკეთეთ. ეს ერთი ნაჭერი გამოგვერდზე. ეს მეორეც გავაბრტყელეთ. ხელის კონტური უნდა ჩანდეს შუქზე რომ იანათებ აუცილებლად. ძალიან დავაშვენოთ. ხარ ახტება შემდეგ. იღებთ ჩვენი ჩოპერის ჩიქას. მე ძალიან გამომადგა, რაღაც ბოლო დროს ხშირად ვიყენებ. ნიორი. მარილი. მწვანე ხახვი. მარტო მწვანე თეთრების გარეშე და პანკო. ზოგადად პანკოს არ იყენებენ კლასიკურ შნიცელზე, მაგრამ ამ რეცეპტში მეც ჩემი ვარიაცია. პანკოთი გავაკეთებ, იმიტომ რომ ჯესტი იყიდება თბილისში, მე ვარ ერთი კარგი ტექსტურა აქვს ძალიან. იმ ტექსტურასაც გვინდა. პანკოსთან ერთად ასევე იპილი, რაღაც ერთი ნახევარი ჩაის ყოვზი, დაფქმი იპილის. მას კიდე ვიხმარ თაკეთს. და სუოდნავ ერთი კეთი სლაისი ხახვის. დაახურეთ. და წავიდა. სუოდნავ სველია და გაიჭედა. მომადეთ პანკოს უბრალოდ და ვაგრძელებთ პროცესს. ერთებს და ერთ ჩვენ პანკოს ტებს. ვინაღაც ბევრი ვიდეოში გამოვიყენე საკმაოდ ეს ტექნიკა უკვე, მაგრამ რაღაც ატუმაც ინსტრუმენტი როცა მაქვს ერთობი ხომ და რაღაც კარგად ამბობს ყველაფერი. შემდეგი ეტაპი შესუნელება ხორცდაჭრების.
ცოტა მე დამარნადება. კიდევ ფოთხადაც შეგიძლიათ გააკეთოთ ეს ყველაფერი, მაგრამ მე ამაზე ხად არ მიყვარს პირველ რიგში, იმიტომ რომ მე ხორცის კვეჩა აღარ იგზნობა ხოლმე და არ მინდა რომ ხორცის გემო გაქრეს საერთოდ. კიპილების მიქსი. მარილი. გადმოატრიალეთ. მარილი. კიპილების მიქსი. და იდეს ცოტა ხანი ეს. და ახლა შევუდგეთ სხვა კომპონენტებს. გამოვიყენებ ჩვენ ჰებეფერნერის ფქვილს. დავყრი თეფშზე. ვიღებთ ერთ ჯამს. ორ კვერცხს. მეორე კვერცხი. კვერცხში ერთი ჩაის კოზი ბორნიეს ჰანი მასტერდი, რომელიც ევროპროდუქტმა მოგაწოდა. ცოტა რა თქმა უნდა, როგორც ყველაფერი სხვა კარგი აძგვა ხაქ. ასევე ოდნავ მარილი. და გადმოდოთ გვერდზე. ფქვილს ოდნავ დავამატოთ პილპილი. ისე ოდნავ მარილიც. ასევე ერთი წიწკი შაქარი. და ეს არის ჩვენი პირველი ეტაპი. პანერების დროს ვაგურებთ ქვილში, კვერცხში და მერე ჩვენ არომატულ პანკოში. იქამდე სანამ დააპანერებთ და შევწოთ შნიცელს, გავაკეთოთ სოუსი და გარნირი. ძალიან მარტივი გარნირი და სოუსი აქვს. პირველ რიგში ავიღოთ სოკო. ეს არის შიტაკე, რომელიც იყიდება თიგმის ყველგან თბილისში უკვე და თავის წყლიანად ეს თქვათ ეს მშრალ მდგომარეობაში იყიდება, წყალში დამბალია, ხა 1 საათი წყალში იდო. და გავწურვით ოდნავ. შეგეთ ხამასოკო იხმაროთ, შეტაკეთ თუ არ არის. ან ხისოკოც საერთოდ, მაგრამ შეტაკეთ უფრო ძალიან გემრიელი გამოდის ეს სოუსი, მაგრამ თავისთავად ძალიან დიდარი გემოს მატარებელი სოკო არის, თან ეს გამოშვების პროცესი გემოს კიდე აკონცენტრირებს და ამდიდრებს ხოლმე. აქვე ხახვე ტაფას. და მოკლედ დღეს რო გავიარე ბლაუენშტაინში ღორის ხორცის ამოსაღებად, შემხვდა ეს იდეალური გადამდნარი ღორის ქონი. ერთი ჩაის კოზი სოკოსთვის და დანარჩენი მე შნიცელისთვის გამოვიყენოთ. ღორის ქონი ყველაზე მდგადი სტაბილური ქონი არჩევი გამოიყენოთ, თან შესანიშნავი არომატი და გემო აქვს და ზოგადად სოუსებში, რომელიც აი ეგეთ ხორცენ რაღაც მოიცავს, მეტად ეს ღორს, აი იდეალური არის. თან თერმომდგადია ძალიან და ანუ კარცინოგენად არის ქცევა, შეწვის დროს ხომ ისე მარტივად როგორც სხვა ზეთები. მაღალი ტემპერატურის ღრადობა აქვს ძალიან და მოკლედ მაგარი ცხიმია ძალიან. მართალია რა თქმა უნდა, მყარი ცხიმია და ანუ თავისი ნაკლავანებებიც აქვს, იმიტომ რომ ნუ ქოლესტეროლი და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ კარგია. ხორის ქონი. ხახვი. ხახს მოუტუშოთ ღორის ქონში. ოდნავ რომ შეიტუშება დავამატებთ სოკოს. ამასობაში ერთი ტკბილი ორი გავამზადოთ. ამასობაში აქ მაქვს წინაჯერზე შემორჩენილი გაწმენდილი კარაკი. ამას ამოაცხელებ და ოდნავ კარაკს დავამატებ რა. ეს ნიკუშა არ ჭამს. ხახო მოიდუშა, ოდნავ გამჭვირვალე გახდა და ახლა დავამატებ სოკოს. და მომატებ გაზს. აქვე ნიორი, ნახევარი ტკბილი დაახლოებით. აქ მნიშვნელოვანია, შიტაკეს ის წყალი რაც გაქვთ, უნდა შეინახოთ. და მე გამოიყენოთ შეწვაში. გაზს ბოლომდე მომატებთ, ოდნავ მიბაწოთ, მე ამ წყალს ნახეთ როგორი ფერის არის. ყვითელი არის, იმიტომ რომ შეტაკის წვენი გავუვიდა.
ამ წას დავაცხადე დავადაგაზრდე ბოდა ამასის მაგით. მასაში მოითუშოს. ამასობაში მეორე გარნირი. წითელი კომპოსტო. დავჭერ თხლად. ამას უბრალოდ დავამატე პიპილების მიქს. და მარილს. ჯამი. და ამ ჯამში ერთი დიდი კოზი დოგვი. ჩაის კოზი ამ შემთხვევაში. მაგდენივე. აკაციის თაფლი. ნეიტრალური არომატი აქვს შეერებით და არ დაიპყრობს დრესინგს. ეს თაფლიც ევროპროდუქტიდან გვაქვს და იმიტომ ხარფულ ზოგადად რომ ბიო სერტიფიკატი აქვს და გარანტი იმისი რომ აბსოლუტურად წმინდა და სუფთა არის. დაახლოებით ორი ჩაის კოვზი ზმარი ვაშლის ამ შემთხვევაში. სათქოფი. ერთმანეთში მოვთქვიფოთ კარგად ეს მასა. მარი მდოგვი და თაფლი. და მე ეს მზერის ეს დაამატოთ ახლა შეგვით. გამოგვყევი დრესინგი ძალიან მარტივი. რაღაც ვინიგრეტისებრი, ესე ვთქვათ. და ჰანი მასტერდესებრი, ესე ვთქვათ. ხშირად ხვალ ამ დრესინგს ზამ, იმიტომ ზამ მეყვარს, ზან кай ბაზარი უმეტესობა გეძის დრესინგისთვის. შესანიშნავი ტექსტურის დრესინგი გამოგვივიდა, როგორც ყოველთვის, როცა ამ კომბინაციით აკეთებთ. ამასობაში კიდე დავამატოთ წვენი თავისი შიდაკეს. იხაშო სიტუშოს. ჯამი. წვენი ხახვი. ვიღებთ ჩვენ კომპოსტოს დევთ ჯამში. კარგად ამოურიოთ. ერთი ცხარე წელი წაკა. გადავკეპეთ. და წვანი ხახვთან ერთად და კომპოსტოსთან ერთად ამოურიოთ. მარილი და დრესინგი. დაახლოებით 4 სუფრის კოვზი. ამოურიეთ კარგად. და გვაქვს მოტკომჟო კომპოსტოს სალათი გარნირად. ძალიან მარტივი სალათია, ზოგადად ძალიან ბრამდე შეიძლება გამოიყენოთ ეს სალათი ხოლმე. ამას შევიღებ ჩვენ სოკოს მოთუშულის ნახევარს და დევთ ჩვენ ბლენდერის ჭიქაში. ობიექტურად ძალიან მაგარი ბოშის ბლენდერი მოგცა. ელიტ ელექტრონიქსა მინდა თქვა რა. სხვა რაღაცები ძალიან მაგარი არის, მაგრამ ეს საერთოდ სხვა რაღაც სხვა დონეა. ეგეთი დიდი განსხვავება რაღაც არ მეგონა თუ ექნებოდა ხარისხში. და ვიღებ წყალს ოდნავ. ისე რომ რამდენიც არის, იმდენი დაიფაროს წყლით. ვახურავთ წყლიანს და მაგრამ ის ბრაწება იქ მას ვაბლენდერებ. ეს ამასობაში დაიბრაწოს, დემო განივითაროს, კაბათ და გათავისუფლდა, ფერსაც იცვლის. ვიღებთ ჩვენ მასას და უკან ამატებთ ტაფაში. ჩამოურევთ. ამატებთ ოდნავ სითხეს ისევ
ფაშლის ძმარი. ძალიან პატარა მიწა შაქარი. და მოურიოთ. და გამოვიდეთ. ეს ნახევრად სოუსი, ნახევრად პიურე სოკოსი. რომელიც ჩვენ შნიცელს დაამშვენებს. გვაქვს სალათი, გვაქვს გარნირი. ახლა შნიცელის დროა. მიიღებთ ტაფას. ჩვენი ბოშის გასხურის ნიშნული 5 ამ შემთხვევაში. მიიღებთ ერბოს. ერბოს შევამატებთ ღორის კონს. ჩამოვაგდებ დაბალ ნიშნულზე დაახლოებით სამ ნიშნულზე. და ვიწებთ ხორცის პანირებას. ნაჭერი ხორცის ქვილში. კვერცხში. საფანელში. ზოგადად ხანდახან ორჯერ შევიან ხოლმე, მე ორჯერ არ მინდა, ერთხელაც მეყოფა. და ვაფენ ჩიგნით. ჩაფენის შემდეგ უმატებ დგას. ისე ხუთ ნიშნულზე. თუ სერვერებისთვის მარტივად ჯიში სოკოს მასა ეს დამაღავთ შინცელის ქვეშ. შინცელის ნაჭერი და სალათი. დიკა! დანა ჩანგალი გამოიყოლე. მოდი და განაცხოს. ამა წამო, მოდი, მოდი, მოდი. შინცელის ნიო. დანა ჩენ შენიც. დაფია. ხო, რა მაგარია.